მე ვარ მარიამ კეკუტია 11 წლის ვსწავლობ 196 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, სიმღერა, ხატვა, ფიგურული სრიალი, ცურვა და ასე შემდეგ. აქედან ყველაზე მეტად მეყვარს სიმღერა. 7 წლის ვიყავი სიმღერაზე რომ შევედი. ძალიან ბევრი რამ მახსოვს. დავდივარ მეკო სტუდიაში. მეკო ქეთი ბეგიაშვილთან და ძალიან მეყვარს იქაურობა. დამაინტერესე ძალიან მინდოდა, მაინტერესებდა პატარაობიდან და სურვილი მქონდა რომ შევსულიყავი. ვიცი ქართული სიმღერების ფასი, მაგრამ მეყვარს უფრო ინგლისური სიმღერები. ინგლისური ენაც ვიცი და ამიტომაც ინგლისური სიმღერებიც გამომდის ძალიან კარგად. ჩემი საყვარელი სიმღერაა საქანელა. Karos davevs rom gadavevlebi Se shinahir perebi chananuelebi ჩემი სიმღერის მასწავლებელია ქეთი ბეგიაშვილი, რომელიც ძალიან მიყვარს და ძალიან კარგი ადამიანია. სულ გოგოები ვართ, ბიჭი არც ერთი არ ყვას. ჩემი ნება რომ იყოს თქვენს სიამოვნებით მიიღებდით ჩვენს ანსამბლში. ძალიან ბევრი კონცერტი გქონდა, ეხლა გადავიღეთ კლიპი ანრი ჯოღაძეს ერთად, სიმღერას ერქვა თოვს და თოვს. სახალისოცაა, შენს გიხარია და ბედნიერი ხარ და არ არის ძალიან ძნელი. თავიდან უნდა მოემზადა, უნდა გაიხსენა ყველაფერი, რომ იქ არ შეგეშალოს. ჯერჯერობით ორ კლიპში ვარ გადაღებული და იმედი მაქვს კიდევ ბევრში გადამიღებენ. კონცერტებიდან ყველაზე მეტად დამამახსოვრდა თბილისში რომ გამოვედი. რუსთაველზე გამოვედი და იმით დამამახსოვრდა რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო, ყველას მოეწონა ჩვენი ნამღერი და კარგი იყო. ზამთარი იყო და ძალიან გსურდა და გავიყინეთ. ხან პირველ ხმას მღერი, ხან მეორეს. ჩემ ოჯახში ჩემს გარდა არავინ არ მღერის. ამიტომაც არ ვიცი საიდან მაქვს სიმღერის ნიჭი. კონცერტებზე სულ ნერვიულობ. ისიც ყოფილა რაღაცები შემშლია, მაგრამ გამომისწორებია. მე მგონი ვერ რომ ვერ შეამჩნია. მასწავლებელი მიყურებდა კიდე, მაგიტომ შემცხა. ისეთი მასწავლებელი მყავს, რომ ვერაფერს ვერ გამოვაპარებ. ძალიან მინდა რომ ვიცოდე პიანინოზე დააკვრა. ასევე ძალიან მიყვარს ცეკვა, დავდიოდი ფოჩში სამეჯლისო ცეკვებზე და თბილისში პატარა რო ვიყავი, დავდიოდი ბალეტზე. სიმღერას უფრო მეტი დრო დავუთმევ და ამიტომ გამოვედი ცეკვიდან. ცეკვაში ძალიან ბევრი რამ ვისწავლე, მაგრამ კიდე დამჩა სასწავლი. ჩემი საყვარელი ცეკვა სამეჯლისოებიდან არის სამბა. ქართული ცეკვებიდან მომწონს ცეკვა ქართული. სამეჯლისო ცეკვაში ჩემი ოცნების კაბა არის გრძელი რომ იყოს და ფურფუშები რომ ქონდეს ქვემოთ. ფერი რა თქმა უნდა ვარდისფერი. უკვე ორი წელია დავდივარ ფიგურულ სრიალზეც. პირველად რომ მივედი გამიჭირდა ცოტა ყინულზე შეგუება, მაგრამ შემდეგ განვითარდი და შევეგუე. ძნელი ჩემთვის არის ხელების გაშლა და ფეხის აწევა თან ისე რომ ისრიალო და ადვილი ზიგზაგებია. ჯერჯერობით ილეთებს სწავლობთ და იმედია მომავალში რამე კონცერტს დავგეგმოთ. უკვე 3 წელია დავდივარ ცურვაზე და ეს დედაჩემის გადაწყვეტილება იყო და სურვილი. თავიდან მეგონა რომ წყალი იქნებოდა დაბალი და კისრამდე მომწდა და შემეშინდა. ხელების მოსაკიდებელი იყო და იმას მოვკიდე. ბასეინზე უფრო ადვილია ცურვა, მაგრამ ისე ზღვაზეც მიცურავია. ოღონდ რომ ხედავ რომ უკვე ღრმა არის, ისე უკან გამოვდივარ. შორს გასვლას ზღვაში ვერიდები. რამდენიმე მეტროს თავისუფლად გავდივარ და შემდეგ ისე ვბრუნდები. წყალში ჩაყვინთული შეიძლება გავცვლო 5 წუთს. ჯერჯერობით ცურვიდან გამოსვლას არ ვაპირებ, მაგრამ თუ მომბესდება შეიძლება გამოვიდე. ჯერჯერობით არ მბესდება. ასევე ძალიან მოყვარს ხატვაც. 6 წელიწადს როდესაც ვიყავი, ხატვაზე დავდიოდი 4 თვე. სულ ჩემი ფანტაზიები თხადა. ვიცი ცხოველების და ხატვა კიდევ ადამიანების, სახლის და ძალიან ბევრი რამის. ჩემი საყვარელი ფერები არის ყვითელი და წითელი და დიდად არ მომწონს ყავისფერი. არტო პორტრეტი, იმიტომ არ დამიხატავს, რომ მქონია ესეთი ფიქრები, რომ შეიძლება ისეთი ლამაზი არ გამომსულო და როგორიც სინამდვილეში ვარ. ჩემთვის კომფორტულია საღებავებით ხატვა. ჩემ ნახატებს ვინახავ, იმიტომ რომ მინდა დამრჩეს სამახსოვროდ. სამჯერ მქონდა ჩემი ნახატები გამოფენაზე. ბევრი ჩემი ნახატი ჩემთვის ძალიან ძვირფასია. ზოგი ჩარჩოში მაქვს ჩასმული და შენახული. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, რადგან უფრო დამოუკიდებელი ვიქნები. ჩემი სკოლა იმიტომ მომწონს, რომ ძალიან კარგი კლასელები და მასწავლებლები მყავს. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება და საყვარელი მასწავლებელი თინათინ ივანიშვილი. იმიტომ რომ ბავშვების მიმართ არის ძალიან გულკეთილი და საყვარელი.
თუ არ გავაბრაზებთ არ ყურის. რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი მუსიკის მასწავლებელი. თუ მოსწავლე არ დამიჯერებდა, ცალკე გავიყვანდი და დაველაპარაკებოდი. რომ გავისდები, მინდა გამოვიდე მომღერალი. ახლა რო ცნობილი მომღერალი ვიყო, ჩემს კონცერტს ვისურვებდი იტალიაში. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა და მამა. ვარ დედის ერთად და ეს ძალიან მომწონს. კიდე მინდა მყავდეს ერთი პატარა და. მამა არის ძალიან საყვარელი და ყველაზე კეთილი, რომელიც სხვის კეთილდღეობაზე ყოველთვის ზრუნავს. დედა არის ძალიან კარგი, ლამაზი, კეთილი ადამიანი. ყვარს სახლის დალაგება და ამზადებს გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია შემწვარი კარტოფილი და დედიკოს მომზადებულებისგან ყველაზე მეტად მომწონს სუპი. მე დიდად საჭმელების მომზადება არ გამომდის, მაგრამ ვცდილობ. მე ვარ ძალიან საყვარელი, ლამაზი და კეთილი. ჩემს შვილებს დავარქმევ ნიკოლას და ბარბარას. ძალიან მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ბიჭი ბოლო მეხს. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ადამიანებს ძალიან ლახს და ბედნიერს გავხდიდი. სამოგზაუროდ დიდი სიამოვნები წავიდოდი ბელგიაში. წინა მონაწილემ დამიტოვა ესეთი შეკითხვა. ვისთან ერთად ვიცხოვრობდი უკანცლიერ კუნძულზე. უკანცლიერ კუნძულზე მე ვიცხოვრობდი დედასთან ერთად, მაგრამ ძალიან მომინატრებოდა მამა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ესე შეკითხვას, რომ საჭმელს გამოიგონებდა თავიდან. მე თავიდან გამოვიგონებდი კატლეტსა პიურეს. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ აქ გავიზარდე და ეს არის ჩემი სამშობლო. განსაკუთრებით მომწონს ქართული კულტურა და ქართველი ხალხი. ბედნიერება ჩემთვის არის მშობლების კარგად ყოფნა. მე ვარ ძალიან ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.